თქვენთვის როგორც ქალისთვის რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღესასწაულები და თუ მიიღეთ ყვავილები? მივიღე. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მიყვარს სამი მარტიც და გვამატიც. ძალიან, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩემთვის დედის დღეს და კარგი საერთაშორისო დღე, რა თქმა უნდა, ყველა ქალისთვის არის და როგორ ფიქრობთ, რამდენად დაცულია ქალების უფლებები და რამდენად მნიშვნელოვანია ეს დღე თქვენთვის? ნუ არ არის ისე დაცული, როგორც საჭიროა. და 3 მარტი რამდენად მნიშვნელოვანი დღეა თქვენთვის? ნუ ესეც მნიშვნელოვანია და მიხარია, რომ არსებობს ეგეთი დღესასწაული. იმ დრო ყველა გოგოს ეხება. რა თქმა უნდა მივიღე შვილისგან თავის მეუღლეს, პატარა გოგონებს და მე მოვმართვა და ძალიან ბედნიერი ვარ ამით. ჩემ ოჯახში ქალთა უფლებები და გოგონების დაცულია და ვდგევართ სადარაჯოზე, თუ რაღაცა არ მოგვეწონა, აუცილებლად ხმას ამოვიღებთ. ყვავილებმა მეჩემმა მეჩუქა. ქმარს არ გახსენდა. ქმარმა სამართს მაჩუქა, რვა მარტს არა. არ ვიცი, ჩვეულებრივი დღეებია ალბათ ჩემთვის, განსაკუთრებული არაფერი, ისევე როგორც ნახო ხოლმე განსაკუთრებულს. ჩემი უფლებები მე ვთვლი რომ დაცულია. თუმცა ალბათ არის კატეგორია მოსახლეობის, რომლის უფლებებიც არ არის დაცული. მე მაინც მგონია, რომ ქალებს დღესასწაულებზე და ყვავილებზე მეტად მხარდაჭერა და გაძლიერება გვჭირდება, რომელიც სინამდვილეში ყველაზე მეტად გვაკლია. ნუ ზოგჯერ ყვავილებიც ძალიან სასიამოვნოა.